მოდი ჯერ გავიხსენოთ ვინ არის ჰენრი კისინჯერი, იმიტომ რომ შენი ერუდიციის და ინფორმირებულობის კონე ადამიანისთვის ეს თავისთავადია, მაგრამ მოდი გავუსვათ მაინც ხაზი, სანამ გავცემდე, ანუ ვეცდებოდე გავცე შენს ამ ძალიან საინტერესო კითხვას პასუხს. ვიზია საუბარი. კაცი იყო ჩვენ ენაზე რო ვთქვა, საგარეო პოლიტიკის მართველი ამერიკის შეერთებული შტატებისა, ხო? საგარეო საქმეთა მინისტრი შეგვიძლია დავარქვათ რაღაც ეტაპზე. გოსდეპის სახელმწიფო დეპარტამენტის უფროსი და მის ხელა მგონი ქო აღარ დაგორავს ვაშინგტონში. ასაკის თვალსაზრისით არც ვიცი პატივს წემთ ჩვენ ასაკს და 100 წელს არის მგონი ლამის მიტანებული და ჯერ კიდევ არის ლეგენდარული ფიგურა თავისი ქმედითობის მხრივ, ლექტორობის მხრივ. ჩვენ ხედავთ მის ფოტოგრაფიებს ასეთი ნახევრად მიდიური ბილდერბერგის კლუბის, რომის კომიტეტის შეკრებებზე რეგულარულად და ნუ ის რაღაცნაირად ესეთი კოლოსალური ესეთი ფიგურაა გლობალისტების მხარეს, რა თქმა უნდა, რომელიც ყველგან ფიგურირებს. ანუ ეს არ არის რა თქვა ვიღაც შვარპილაიცუსმა, რომელიღაცა ბალტიისპირეთის ქვეყნის ჩვენზე მოჩენილმა კურატორმა, რომლებიც გვიხარებენ გულს ჩემი პატივისცემის მიუხედავად სამივე ბალტიისპირეთის ქვეყნისადმი რაღაც გაუგებარი განცხადებებით, ხო? ანუ ეს არის ცენტრალური ფიგურა დასავლური პოლიტიკისა. და აი აქედან მინდოდა დამეწყო პასუხი. კი, დღეს ის არ არის არც ერთ ოფიციალურ თანამდებობაზე, მაგრამ ბარე ორმა თანამდებობის ფირმა ისურვოს ამერიკის შეერთებულ შტატებში ის გავლენა, რაც მას აქვს პოლიტიკაზე. ეს ერთი. მეორე, მომდი ახლა გავშიფროთ, რას ნიშნავს ასეთი ტიპის განცხადება ასეთი ფიგურისაგან. ეს ნიშნავს დასასრულს იალტის და პოცდამის შემდგომი სამყაროს, იმიტომ რომ გამოდის, რომ ამერიკელებმა პირველებმა დიდი სამამულო ომის მერე გადააკეთეს ევროპაში საზღვრები, როდესაც გახლიჩეს სერბეთი და აღიარეს კოსოვო, რის შედეგადაც პუტინს მიეცა საშუალება და ლეგიტიმაცია, ასე ვთქვათ, ამ პროცესის გაგრძელებისა და ცხინვალის და აფხაზეთის აღიარებისა, და კისინჯერმა ეს დააგვირგვინა დღეს და თქვა: მოვაჭრათ ევროპის ყველაზე დიდ ქვეყანას სახელმწიფოს ტერიტორიები და ვაჩუქოთ აგრესორს. აი პრაქტიკულად ეს მოხდა. ანუ მოხდა დეზავუირება, ანიჰილაცია, გაბათილება ყოველგვარი საფუძველისა, საერთაშორისო სამართლისა, რომელიც შეეხება სუვერენიტეტს, და ეს გააკეთა ამერიკის შეერთებული შტატების წამყვანმა ფიგურამ. ეხლა რას ნიშნავს ეს დანარჩენი სამყაროსათვის? ჩვენ დაუბრუნდებით, აი თქვათ, გაშიფროს, რატო გააკეთა მან ეს, რა მიზნით, რას ემსახურება მისი ეს განცხადება, მაგრამ მოდი ჯერ იმპლიკაციები, ანუ რა მომდინარეობს აქედან მთელი მსოფლიოსათვის. მთელი მსოფლიოსათვის გაიხსნა ახალი ერა, ან ახალი ეპოქა ამ განცხადებით. არა მარტო ამ განცხადებით, პოლონეთის მომდევნო ქმედებებით უკრაინასთან მიმართებაში და რადას რეაქციებით ამ ქმედებებზე, ხო? რომლითაც პრაქტიკულად ითქვა, რომ პრინციპში სახელმწიფო საზღვრები და სუვერენული ტერიტორიები არის რაღაცა ძალიან ადვილი, რაღაცა ძალიან გადახედვადი და ვჭრათ და ვკეროთ, ვისაც როგორ მოგვეპრიანება და ვისაც რისი თავი გვაქვს. ამიტომ მე თავისი სიმძიმით და ეპოქალურობით ამ განცხადებას შევადარებდი ვლადიმერ პუტინის 2007 წლის გამოსვლას მიუნხენის კონფერენციაზე და აი რამოდენიმე ესეთ ძირეულ, თქვათ, გამოსვლას, აი კოლინ პაუელის გაღალბებული იმის ქნევას, რა ქვია, თეთრი ნივთიერების, გაეროს უშიშროების ხდომაზე, როცა ის ამბობდა, რომ ერაყში
ვთქვათ, სადან ხუსეინს აქვს მასობრივი განადგურების სიარაღი. ანუ ესეთი განცხადებების მერე საერთაშორისო პოლიტიკაში რაღაცები შეუქცეველად იცვლება, რაღაცა ტყდება სამუდამოდ და მე აი ასეთ შეფასებას მივცემდი. ეხლა რატომ გააკეთა, თქვა, ჩემი აზრით, კისინჯერმა ასეთი განცხადება. Ну, ჯერ ერთი ვიტყვი სოსორო, რა თქმა უნდა, მე ეს არ ვიცი და ალბათ არც არავინ არ იცის, რა უდევს თავში აი ამ, თქვა, გიგანტურ ფიგურას საერთაშორისო პოლიტიკისა და რატო აკეთებს ის ამა თუ იმ განცხადებას. მაგრამ რაღაცა ცალსახა და ცხადი დასკვნები მაინც შეგვიძლია. ანუ ჩვენ არ შეგვიძლია ქონდეს პრეტენზია ყოვლის მომცველი ან მომნუსხველი ანალიზისა კისინჯერის, თქვათ, მიზეზებისა თუ რატო თქვა მან ესეთი გაუგონარი რაღაცა. მაგრამ რაღაცა აი ესეთი მარტივი დასკვნები ჩვენც კი შეგვიძლია გავაკეთოთ. ერთ-ერთი არის ის, რომ თუ ამას ჩვენ არ ვიზამთ, ამბობს კისინჯერი, რუსეთი ჩაყლაპავს მთელ უკრაინას და ჯობია გავყოთ და ჩვენც რაღაცა დაგვრჩეს და იმ მეორე პოლუსაც რაღაცა დარჩეს, ვიდრე ყველაფერი დავკარგოთ. აი ჩემი წაკითხვა ეს არის, ანუ აღიარება იმისა, რომ თუ დასავლეთი არ შეაჩერებს, რადგან ეხა თვითონ ის ხედავთ არაპირებს ჩაბმა სამ სამხედრო კონფლიქტში, ხო? ამ კორუფციულ ზელენსკი არესტოვიჩის სქემაში ამ ფულების და იარაღის დაფინანსების ჩატუმბვა, როგორც ჩანს, რუსულ სამხედრო მანქანას ვერ ერევა და ამბობენ, რომ შევაჭამეთ მგელს მურიაო და მოდი მთლიანად ნუ შევაჭმევთო. ანუ ნიღავი მოხსენით რუსეთსო და მოდი რაღაც ჩვენს ამ მურიას გვამის ნაწილი ჩვენც დავიტოვოთო. და სხვათა შორის მე პირადად იმიტომ მიმაგრებს ზურგს ჩემს ასეთ ინტერპრეტაციაში კისინჯერის განცხადებისა. ის მიმაგრებს უბრალოდ ზურგს, რომ მომდევნო თუ პარალელური ქმედებები პოლონეთისა ზუსტად ამაზე მიუთითებს. ანუ შევახსენოთ ჩვენს ტელემაყურებელს, რომ პოლონეთმაც გაუგონარი რაღაცა ქნა კისინჯერის ამ განცხადების შემდეგ თუ პარალელურად. და იქნებ ეგეც გავშიფროთ. ამიტომ სანამ პოლონეთზე გადავიდოდეთ და რას ნიშნავს ეს საერთოდ უკრაინის სუვერენიტეტისთვის, მოდი ესე დავამთავრებ ჩემი პასუხის მცდელობას შენს უაღრესად აქტუალურ კითხვაზე. კისინჯერმა ისეთი რაღაც თქვა, რომ სამყარო ამ ნათქვამისაგან შეიცვალა, აი ლამის სამუდამოდ მოირყა და მოფამფალავდა და ბევრად უფრო დაბლა დაიწია ტერიტორიული ინტეგრაციის ან სუვერენიტეტის ცნებამ თანამედროვე სამყაროში და ადამიანმა მოუწოდა სახელმწიფოს გაყოფისაკენ პრაქტიკულად ორ დაპირისპირებულ ბანაკს.